მოგესალმებით შემო მეგობრებო, აროს არხის სტუმრებო, აროს არხის გამომწერებო, ჩვენ ვიმყოფებით აროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო ასეთ თემაზე. სალვადორ დალის ტაროს კარტი ასეთ თემაზე. ის და თქვენ როგორ ხედავთ? როგორ ხედავთ თქვენ და მას? ტარო გაიშლება ხუთ პოზიციად. პირველი შეკითხვა იქნება როგორ ადამიანად გიცნობთ? მეორე შეკითხვა რა არ მოსწონს თქვენში? მესამე შეკითხვა: მისი სურვილი იყოს ამ ურთიერთობაში? როგორ ხედავს ტარო ამას? მეოთხე: ღირს თუ არა ამ პიროვნებაზე ფიქრი და ლოდინი იმისთვის? და მეხუთე შეკითხვა: რატომ არ გბლოკავთ თუ მართლა აღარ უნდიხართ? აი ესე. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს აი ეს ამ კითხვებზე პასუხები. შეიძლება ვიღაცას აინტერესებს, ხო? ვიღაცის ურთიერთობასთან ახლოს იდგეს აი ეს ამდენი შეკითხვები. ნახოთ. დაჩვით ვიდეოს ბოლომდე, იყურეთ, მისმინეთ. პირველი: როგორ ადამიანად გიცნობთ? მეორე: რა არ მოსწონს თქვენში? მესამე: მისი სურვილი იყოს ამ ურთიერთობაში? მეოთხე: ღირს თუ არა ამბიცე ფიქრი და ლოდინი იმისთვის? და მეხუთე: რატომ არ გბლოკავთ თუ მართლა აღარ უყვარხართ? ახლა ნახოთ, თუ ნამდვილად არ უყვარხართ, რატომ არ გბლოკავთ? აი ესეთი კითხვარია. პირველი: როგორ ადამიანად გიცნობთ? როგორ ადამიანად გიცნობთ? თქვენ გიცნობთ როგორც მენტალურად განვითარებული ადამიანი ხართ, აი ესე ადამიანი, რომელიც დაინტერესებულია კარიერით, რომელიც ვითარდება, ცოდნა, წიგნი, განათლება, აი ამ ხრივ. აგრეთვე ძალიან ინტუიციური ხართ თქვენ, ძალიან ტელეპატიური, ნუ რაღაცა ესეთი ექსტრასენსორული თვისებებით შეიძლება ქონდეთ. დისტანციაზე მოქმედებს თქვენი ფიქრები, თქვენი აზრები. საერთოდ ზოგადად ადამიანის ფიქრები დისტანციაზე მოქმედებს, მაგრამ თქვენი განსაკუთრებით. გარდა ამისა, თქვენ ცხოვრებაში ძალიან ბევრი ადამიანი აფათურებს ხელებს და ძალიან ბევრი ადამიანი ყოფს ცხვირს. რატომ აძლევთ ამის უფლებას? ეს პიროვნება თქვენ გიცნობთ როგორც ძალიან მობიერს, ძალიან რბილი ხასიათის ადამიანს და ადამიანს, რომელსაც არ შეუძლია რომ სხვას უთხრას თამამად საყვედური. აი ესე. რაც არ მოგწონთ, აი მისი თქმა, თქვენ არ შეგერიდებათ რომ ხმამაღლა უთხრათ ადამიანს და უშვათ ეს მე არ მომწონს, ასე ნუ იქცევი. აი რაღაცა ესეთი. აი ასეთ ადამიანად გიცნობთ. მეორე: რა არ მოსწონს თქვენში? ვნახოთ ერთი. რა არ მოსწონს თქვენში? თქვენში არ მოსწონს ლიდერული ბუნება. ამას ვერ ეგუება და თავის ჭკუაში ფიქრობს, რომ ეს ძალიან რთული იქნება ჩემთვის ასეთ პიროვნებასთან ცხოვრება და არ ვიცი როგორ მოვიქცე, რაღაც თავისავს ეუბნება. ლიდერული ბუნება, ეს პიროვნება თქვენთან ჩანს აი ესეთნაირად, თითქოს დაჩაგრულივით, რაღაცა ბევრ ამაზე გეთანხმებათ, თუმცა თავისი აზრის გამოთქმა უნდა რაღაცა საკითხების მიმართ, მაგრამ თქვენ გითმობთ ყოველთვის. რატო? იმიტომ რომ თქვენ გიჭირავთ ესე თავი და თქვენ გსურთ რომ თქვენი გაიტანოთ გესმით, თქვენი აზრი გაიტანოთ ყველაფერში, საერთოდ აი ეს თვისება გაქვთ. რასაც იტყვით, არ გინდათ რომ აი სხვამ რაღაცა შეცვალოს, რაღაცა პატარა ნიუანსიც კი, როგორც გინდათ, აი ესე გინდათ რომ იყოს. მესამე: მისი სურვილი იყოს ამ ურთიერთობაში? ვნახოთ ერთი: მისი სურვილი რომ იყოს ამ ურთიერთობაში. აი აქ ჩანს ეს
პიროვნება. Რა თქმა უნდა, მისი სურვილი არის, რომ იყოს ამ ურთიერთობაში, იმიტომ რომ ეს პიროვნება გრძნობს, რამდენად განვითარებული ადამიანი ხართ თქვენ, რამდენად პროგრესული ადამიანი ხართ თქვენ. Ამ ღირსებებს ეს ადამიანი გრძნობს, აფასებს, გაფასებთ და მთელი პლუსებს, ის პლუსები, რაც თქვენ გაგაჩნიათ, ხო ძალიან ძვირფასია ამ პიროვნებისთვის. Მეოთხე, ღირს თუ არა ამ პიროვნებაზე ფიქრი და მისთვის ლოდინი ვნახოთ აბა. Ესე იგი, ნახეთ მისთვის ლოდინი, თქვენ რაღაცას ელოდებით ამ პიროვნებასთან, ხო? ვნახოთ აბა, როგორი პიროვნებაა ეს თქვენთვის, თქვენთან მიმართებაში. თქვენთან მიმართებაში ცოტა არ იყოს, ვერ უგებთ თქვენ, გაუგებარი. თქვენთვის ზოგიერთი მისი თვისება არის მიუღებელი. Da, ai es gaprkolebt da ai es aris mizezi zustat rom ver gadagiqvetiat bolomde rogor moiktset am pironebashi. Am pironebasan mimartebashi ugazravat. Am pironebasan mimartebashi. Ak chans titkos pironeba romelits ari gaorebuli ver gadauqvetia rogor moiktses. Gadmodgas nabiji ამასაც რაღაცნაირად აკაც ხედავს თითქოს დამაბრკოლებელს რაღაცას. Არ გადმოდგას, ესეც არ შეუძლია. Შეიძლება ეს პიროვნება იყოს მოსაწევზე ცოტა დამოკიდებული, ან შეიძლება სასმელი უყვარდეს ხანდახან. ხანდახან და ცოტა იყოს ესეც გაუგებარია თქვენთვის, რომ როგორ შეიძლება ქალთან იყოს ადამიანი და ასეთ გამაბრუებელ საშუალებებს იყენებდეს. Აი, ესეთი ნიუანსები თქვენთვის მიუღებელია. Მოკლედ, მეოთხე, ღირს თუ არა ამ პიროვნებაზე ფიქრი და მისთვის ლოდინი. Მისთვის ძალიან ბევრს ფიქრობთ. Და ვნახოთ აბა, ღირს თუ არა მასზე ფიქრი და რამდენად ღირს. Ხო, ცოტა არ იყოს რთულად არის აქ სიტუაცია. Სიყვარულთან დაკავშირებით რომელიღაც მხარე არის მეტად შეყვარებული. Ან თქვენ, ან ის. Სავარაუდოდ ის. Აბა ვნახოთ, იმდენად შეყვარებული, იმდენად შეყვარებული, ცოტა არ იყოს ავადმყოფურადაც კი ჩანს. Თან ესეთ ისი, აი, ნახეთ, თქვენი მორჩილი. თქვენ ჩანხართ მისი მორჩილი. Sva შემთხვევაში am arcanze vitrodi rom, ubrod magia gagutka, magia gagutka getebuli ampirov nebas. Kalis pridan, imitoro nahet runebia, tahatuli zemodan, runebi ezer magia. Ampirov nebis pridan, zalien didi grznoba i grznoba tkvens, zalien didi si uaruli i grznoba tkvens mimart. Vnahot ekla mehute, ratom arg blokavt tu martla agar uqarxart, rogor ar uqarxart, zustat magazin saubrot, rom zalianats uqarxart. Magram tkveni ai es maglaatseuli saxe, maglaatseuli ampartavnuli ki ara da tkven tavze gaqt zalian didi tsarmodgena. Tumtsa unda kondet kidevat sakutar tavze tsarmodgena, rotsa aseti kargi adamiani. Ratomats ara. Ეს პიროვნება არის თქვენზე შეყვარებული. Ნახეთ, თასი უჭირავს ხელში, მაგრამ თქვენ რა საერთოდ არ გაინტერესებთ, რატომ იცით? Თქვენი პრიორიტეტულად თქვენთვის პირველ რიგში არის კარიერა. კარიერა და მენტალური ზრდა, სულიერი ზრდა. თქვენთვის ეს არის მთავარი. Da, am pironebas, ki sfara mi-a interesebs, am pironebas a interesebs tkveni tkventan siahlove, tkveni chahut eba golshi, da tkventan urtiertoba interesebs, kesmit, misi grznovebi chansak. Es pironeba tazit khelshi morbis, tkhenze amkhedrebul da tkven kide ganze igorebit. Amiti aris gagijebuli zustad es adamiani da upro azarchia shenos shesuli, rom rit ver mokhkiblat, rit. Rit ver shezlo man tkveni gulis mogeba. Rashia sakme. Ak chanxart tkven zlieri. Es pironeba ki ai aset nairat dabechavebuli vit, ase vtkvat am grznobebshi. Shevkhedot erti eba vnakhot ra gagzeleba ikneba am urtiertobas. Ra gagzeleba ikneba uakhloes periodchi am urtiertobas. Es pironeba კი ყურებთ თქვენ,
როგორც ოცნებაში შეიძლება იყოს აი ესე ფიქრობდეს ადამიანი ქალზე, მიუწვდომელ ქალზე ფიქრობს ეს ადამიანი თქვენზე, როგორც მირაჟია ესე ჩანხართ თქვენ. დიდი სურვილი აქვს თქვენთან ურთიერთობის. დიდი სურვილი. Da, აგრეთვე რა ჩანს იცით, რომ ეს ადამიანი წარმატების გზაზე დგას, მაგრამ თქვენი სიყვარული უშლის ხელს ძალიან თანაც. Ძალიან. Აქ ჩანს ღვთისმადლი მის მხარეს. ღვთისმადლი, ნახოთ აბა, თქვენი ერთად ყოფნა. ერთ ოჯახად. ერთ ოჯახად თქვენი ერთად ყოფნა, ნახოთ. Ენი ერთად ყოფნა ერთ ოჯახად. ენერგიების გარღვევა მის მხარეს. ძალიან ნერვიულობს. უთქვენოდ მას არ შეუძლია. შეიძლება ითქვას, რომ ამ ნერვიულობაზე სმაც კი დაიწყო და შეიძლება მოსაწევიც. ის გელოდებათ თქვენ, მაგრამ თქვენ ვინაიდან და რადგანაც ხართ, ასე ვთქვათ, პირდაპირ მნიშვნელობით მოდით დავარქოთ ყველაფერს თავისი სახელი. ფრიგიდული. Თქვენ ხართ ფრიგიდული ქალი. ქალი, რომლისთვისაც პრიორიტეტი არის მხოლოდ სამსახური, მუშაობა, სწავლა და სხვა არაფერი. Თქვენ იმასაც გრძნობთ, რომ ამ პიროვნებას ძალიან უყვარხართ, ნახეთ. Შეიძლება ითქვას, რომ ღვინოში იხრჩობა ადამიანი. ბოკალში ჩანს კაცი. აი ესე. Თქვენზეა დამოკიდებული ამ ურთიერთობის გაგრძელებაც და შეწყვეტაც. Თქვენი ერთი სიტყვა, რომ ვიყოთ ერთად, იცით როგორ გააბედნიერებთ ამ პიროვნებას და იქნებ მართლაც გადაწყვეტოთ, რომ იყოთ ერთად. ნახეთ აქ როგორ ჩანხართ იმპერატორი ქალი. აი. თქვენ ხართ ეს ძლევამოსილი იმპერატორი ქალი, რომელიც აი ეს იმორჩილებს ამ პიროვნებას, აი ამ ემოციურ მამაკაცს. Ესეთი სიტუაცია ჩემოკარგო, თქვენზეა დამოკიდებული. Მუჩში გიჭირავთ ეს მამაკაცი, მუჩში. აი ესეთი იყო ეს ჩვენი საჯარო გაშლა, ჩვენი დღევანდელი გაშლა და ვისაუბრეთ ასე თემაზე. ის და თქვენ. აი ესე კონკრეტულად მოკლედ, მარტივად, ის და თქვენ. გაიშალა სალვადორ დალის ტარო, ვიღაცაზე ხლა რეზონირდებოდა ეს ინფორმაცია, ვიღაცაზე არა, ვიღაცისთვის საერთოდ აბსურდი იქნებოდა, ვიღაცისთვის ზღაპარი და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ეს იყო საჯარო გაშლა ჩემოკარგებო და რა თქმა უნდა, ყველაზე არ რეზონირდებოდა. ეს შეუძლებელიც არის, რომ ყველაზე ახდენილიყო და რეზონირებულიყო, ხო? ვიღაცის ცხოვრებას მიესადაგებოდა აუცილებლად. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, მომწერეთ თქვენი კომენტარები, თქვენი შეკითხვები. Ოღონდ ისეთი შეკითხვა იყოს, რომ ძალიან პირადული არა. ზოგადად ყველას რომ აინტერესებდეს, აი ისეთი შეკითხვა მომწერეთ და გადავიღებ ვიდეოს და ავტვირთავ YouTube-ზე და გაჩვენებთ საჯარო გაშლას ამ საკითხზე, აი იმ შეკითხვაზე. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ, მოიწონეთ, თითოეული თქვენი ლაიკი უმნიშვნელოვანესია ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის რა ქვია იმას, ხო, ტაროს არხის წარმატებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად, ვისაც მოგესურვება ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენსავე შემოთავაზებულ თემაზე ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. ჩემი ტელეფონის ნომერია 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ, რომელი აპლიკაციაც გაქვთ. ამერიკეთ დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.